Tilisi sa ministro. Radio Imeze. Dobrë mundit fil da piretet që i da rogur cukë edak përdit dhe i dan Tbilisi Fotofestivali Oretas 16 is kaxnis ku i re ulic e basa da cama se meti fotografis na mushevari kne bëna që ne bide regit me shu dhe programa shic Tbilisi regionis fotografis dhe da kalaki kaxte ba am tema zë sa ubrovt ka ce mishtë umrev të anertat guram ci ba khashuli festivalis organizatori tine lagit e presas të nur të ertobi sam sa khuris anu matke ne ida Kjorgi ne bi eridze Berlin shi më uvaci akhlgaz da fotografi romlis kamo penat saseve shet ge ba am festivalis pardevshi madlo barom khar qen të anertat modip Tina Schengen David F. Ritaris Gamurceuli, Lemandeli Festivali. Ყველა ფესტივალი ჩვენთვის არის გამორჩეული, იმიტომ რომ გვიყვარს თითეული დღე ფესტივალის, მაგრამ ნუ ეს ხაზი რო გაუსვა წლევანდელი წლის პროგრამას, ვიტყვი რომ ფოტობუქი ჩატარდება, გაიხსნება 17-ში 4 საათზე ფაბრიკაში, სადაც გაიყიდება ფოტოგრაფების წიგნები, სხვადასხვა ქვეყნის ქვეყანაში გამოცემული ზოგი წიგნი უბრალოდ ხელოვნების ნიმუში, აი ესე არის გაკეთებ ძალიან დიდი ყურადღება ექცევა, ეხლა am catalogul fotografii răgază carcoli, celebis nămușeuri, schema jamebeli, producția. Să te cuvântăm, ce înțelegi ar fi năcrebi cu a cam zic nevis, visează să interesezi și uți le-am văzut de atualieros, de cei din oskidevat. Agretuie gamurceuli, a când vii mitiram, zile seriozuli, masterclassi, da workshopi cu a când agemili, masterclassi chat arde ba xal tertmet saade, fotografe bistu suinț ihebs, modraubas, extremalur sport. Ცეკვას კლუბურ ცხოვრებას გერმანელი ფოტოგრაფია ნიკა კრამერი რედბულის ფოტოგრაფ რედბულის აგენტოში მუშაობს ფოტოგრაფად დიდი გამოცდილება აქვს და საინტერესო მასტერკლასი ექნება აგრეთვე ძალიან სერიოზული ვორკშოპია ბრიტანელი ფოტოგრაფის ალექსანდრა ფაზინასი რომელიც არის ფრანგული სააგენტო ნურის წარმომადგენელი ჩაატარებს 8 ფოტოჟურნალისტ ქალთან ერთად la workshops, შეხებიან ქალების მიმართ ძალადობის თემას, ძალიან დატვირთულია და ისეთი მე ვფიქრობ, რომ ეს ალბათ ძალიან მაღალი ნათქვამია, მაგრამ ესეთ ფოტოჟურნალისტიკას მიეხმარება საქართველოში. ძალიან კარგი. გურამ საზოგადოება ძალიან კარგად იცნობს როგორც პროფესიონალს, მას ბავშვობიდან წიბა ხას ეძახიან და ბუნებრივია, ალბათ სიყვარულით. გურამ მე მინდა თქვენ კითხოთ რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი ტიპის ღონისძიებების არსებობა პროფესიული ფოტოგრაფიის თუნდაც განვითარებისთვის, ახალისებისთვის, ადამიანების ინტერესისთვის და ვთქვათ ეს ფესტივალი, თქვენი ფესტივალი, რომლის ორგანიზატორიც ხართ, რით არის გამორჩეული ამ კუთხით? Ძალიან საქართველოში ფოტოგრაფია ძალიან პოპულარულია, მაგრამ მსოფლიოშიც და საქართველოში ძალიან პოპულარულია ფოტოგრაფია და დღევანდელ 21 საუკუნეში ციფრული ერა, ციფრული ხანა გვაქვს და ინფორმაციის უამრავი ინფორმაცია არსებობს ყველაფერზე და მათ შორის ფოტოგრაფიაზე და ესეთი ფესტივალები, ესეთი ხარისხიანი ფესტივალები ყოველთვის ხელს უწყობს იმას, რომ გავარკვიოთ რა არის კარგი ფოტოგრაფია, რა არის ცუდი ფოტოგრაფია და კარგი სწორი ორიენტირები კონდეს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია, ძალიან რთულია მიხვდე სწორგზე წახვიდე იმ სხვა ინფორმაციიდან, რაც ინტერნეტში არსებობს. მეორე მხრივ, ეს ფოტოფესტივალი ყოველთვის აკეთებს ხოლმე აქცენტებს, თუ რა არის იმ წუთში თანამედროვე, რა არის იმ წუთში აქტუალური. და ეს ჩვენი ფესტივალი რეგიონში ერთ-ერთი პირველი ფესტივალია, შეიძლება ითქვას, და ამას არ მარტო საქართველოს არ აქვს მნიშვნელობა, რეგიონული მნიშვნელობის ფესტივალია. Ძალიან ბევრი შრომა ჭირდება ამას ყველაფერს და მაგრამ აი უკვე მე7 წელია ამას რაღაცნაირად ვახერხებთ და ვფიქრობ რომ კარგად გამოვხდეს. კი ბატონო, შემდეგ 10 წუთში ჩვენ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ამ ყველაფერზე, მანამდე კი მოვასწრებით რა რეკლამო ჭრალზე გავალთ და გიორგისაც ვკითხავ, ვთქვით რომ და აღინიშნა რომ საქართველოში ძალიან პოპულარულია ფოტოგრაფია, როგორ არის ბერლინში ეს საქმე და თქვენი ჩართვა როგორ მოხდა ამ ფესტივალის პარკებში? Gardaulat, asta ce mi-aș arăta, imitoro. Vaxele ciprului fotografie, romanistar, halmistar, stomia, colastis, ce-aș fi trebuit și mai arbegat ciprulze, magram mainz, modă și realizam, piris fotografie, așa emotis, rocuri vinili, magazit muzica și. Berlinși, pe vrea tidi, ar mai ștebe, pe cola peși, cola medium și, asta e fotografie și, atât cum unda. Didi concurenție, s-ar ieși dar abit, tu cariera gine gai, etom.
და გამოფენების შესაბამისად დიდი მასშტაბი არის, სხვა მოტივები აქვს, სხვა მიზნები აქვს, თქოს ხერხს არ მომწესე მიზნები, მაგრამ გასაგებია. კარგი, მაშინ რატომ ჩაერთეთ ამ ფესტივალში? ამაზე უკვე რეკლამის შემდეგ ვილაპარაკო, ჩვენ ძალიან მალე დაბრუნდებით და გავაგრძელებთ ამ ფესტივალზე საუბარს. Tilis Saministro, Radio Imedze. Დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და მე შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ თბილისი ფოტოფესტივალ 2016-ზე და ჩვენი სტუმრები არიან გურამ წიბახაშვილი, ფესტივალის ორგანიზატორი, თინა ლაღიძე, პრესესთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი და გიორგი ნებიერიძე, ბერლინში მოღვაწე ახალგაზრდა ფოტოგრაფი, რომლის გამოფენაც ასევე ამ ფესტივალის ფარგლებში შედგება. თინა, მე ისევ თქვენ კითხავთ, 300-ზე მეტი ფოტოგრაფის ნამუშევარი იქნება ნაჩვენები. 300 ადამიანთან ურთიერთობა უკვე შოკია ალბათ. ძალიან თუმეტეს სამხელა, თქვათ, საქმის კეთება. როგორ მოახერხეთ ეს? როგორ მოიძებნა ეს ადამიანები? როგორ ხდება მათთან კომუნიკაცია? საბედნიეროდ არსებობს ინსტიტუციები, არსებობს ფოტოფესტივალები, გალერეები, რომლებიც გვაწოდებენ მასალას, რომლებსაც ჩვენ ვირჩევთ, თხოვთ, რომ მოგვაწოდონ მასალა. ეს დამოკიდებულია ვის მიმართავთ იმაზე, თუ რა მოვლენები ხდება მსოფლიოში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის რეაქცია გვაქვს და გვაინტერესებს ყველაფერი ახალი, რასაც იღებენ ფოტოგრაფები, ფოტოჟურნალისტები წლის განმავლობაში. ძალიან ბევრ სააგენტოსთან თანამშრომლობთ, ისეთებთან, როგორიც არის მაგალითად ფრანგული სააგენტო მაგნუმი, ნური, ძალიან ცნობილი აგრეთვე National Geographic, რა ვიცი, ლიბერალი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყავს ჩვენი პარტნიორები. წარმოვადგენთ მაგალითად წელს სლოვენიულ ფოტოგრაფიას, პოლონურს. ძალიან დიდი გამოფენა გვექნება თურქი ფოტოგრაფის იუზიფ სევინჩლის და ჩამოსულია ძალიან დიდი სტამბულის ფოტოფესტივალის წარმომადგენელი. ეს არის ფოტო ისტანბულ, ძალიან ცნობილი ფოტოფესტივალი და აი ეს ხდება ამ მასალის შეგროვება. გურამ, თქვენ კითხავთ, გარდა იმისა, რომ თქვათ, მაყურებელი მოვა და ათვალიერებს ამ ფოტო ექსპოზიციას, რა წაიღებს შინ? გაუჩნდება მას საფიქრალი, თქვათ, დაინახავს სამყაროს ისე როგორიც არის, თავისი აქცენტებით. კი, რა თქმა უნდა, ფოტოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხიბლი, შეიძლება ასე ვთქვათ, ის არის, რომ ის ვიზუალურად აჩვენებს სამყაროს, ის გაჩვენებს სამყაროს. ფოტოგრაფიაში გაცილებით ნათლად ჩანს სამყარო, ვიდრე ჩვენ თვალით უყურებთ, მინდა გითხრა, იმიტომ რომ თვალით როცა უყურებ, შენ ფილტრავ რაღაცებს და ფოტოგრაფია არ ფილტრავს, ის პირდაპირ გაჩვენებს. ამიტომ ცოტა ხანდახან არის შოკის მომგვრელი ხოლმე ფოტოგრაფია, მით უმეტეს 21 საუკუნეში. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გარდა ამისა, რომ თქვათ, აი ამ რეალობას დაინახავს, არსებობს კიდე რაღაცა მეორე რეალობა, მხატვრული რეალობა, რომელსაც ის მიიღებს. მაგალითად, ამ იაპონური ფოტო გამოფენიდან, რომელსაც ახლა ჩვენ თავაზობთ, თანამედროვე იაპონურ გამოფენას, მოიხსენებათ იაპონიასა და განსხვავებული ქვეყანა ყველაფრით და მათ შორის ფოტოგრაფიითაც, და ის ნახავს, რომ როგორი შეიძლება იყოს სხვანაირი ფოტოგრაფია და როგორ შეიძლება რომ რეალობას ტრანსფორმაცია გაუკეთო, ისე რომ დარჩე რეალობაში, მაგრამ ეს იყოს რაღაცა სხვანაირი აღწერა, ეს იყოს რაღაცა პოეტური აღწერა, გახვიდე სხვა რეალობაში, მაგრამ დატოვო ის რეალობა, საიდანაც ამას ყველაფერს იღებ. აი ეს იქნება იაპონურ გამოფენაზე და ამას მოყურებელით ნახავს წელს. ძალიან კარგი. გიორგი, თქვენს კითხავთ, ნაყოფი ასე ქვია თემას, თქვენ თქვით, რომ არ მუშაობთ ციფრულ ფოტოზე, რით იქნება გამორჩეული და რა ვთქვათ სათქმელია, რას ეტყვით ამით მაყურებელს? ჩემ ფოტოები არის პერსონალური რეალობა, არის დოკუმენტაციასა და ხელოვნებას შორის, მინდა რომ ორივე ელემენტი ქონდეს ნამუშევრებს ყოველთვის დღემდე. შენ ფოტოები არის სამი წლის წინანდელი დაახლოებით, რომელიც ასახავს ჩემს გარშემო რეალობას, ასე ვთქვათ. ჩემთვის დოკუმენტაცია არის, ეს პერსონალური არის, რა შენს გარშემო ხდება და რისი ნაწილი შენ თვითონ ხარ. არიან ფოტოჟურნალისტები, რომლებიც მოგზაურობენ სხვადასხვა ადგილებში, დადიან, ვაფასებ ძალიან, მაგრამ ჩემთვის სხვა ინტერესები არის. რა ხდებოდა იმ დროს, დაახლოებით 2008 წლიდან 2013 წლამდე, ეს ფოტოები არ ასახული ჩემ მეგობრები, მაგრამ არ ცდილობდი უბრალოდ რომ გადამეღოს ჩემ მეგობრები, მყოფილიყვნენ რაღაც კონდიციებში, რაღაც სიტუაციებში და ჩემთვის ძალიან სენტიმენტალური ღირებულებები აქვს ამ ფოტოს
ძალიან გამიხარდებათ სხვა ადამიანებსაც იმოქმედებს და სულ რამდენი ფოტოა გერ? Sau ce este samul de azi meti fotoaris? Am găsit fenze, bevri găsit fenam coniu, ma găram am deni masala ce era găsit mi penia ertcirtceși, am întom ma găsit zălien modul de bizan de ti. Dar odi șet că bai scam fenit. Tramet și cine baut sate? Asta e bine. Aplicaș. Tina, ai sătut cu un kit haut? Zălien s-a intereso, calebi fotografie și ide verti seria, ai sătut cu at? Bine că nebii ane scalebi, da, ratipis fotografia e cineva. Concret o să ahelep, sunt două să ahelep, tot cu ce am unat oale pe vreme, într-o drum, am istus să acmani se araris. Ești nu smat să azogadoe, ba. Vins aris am spero și rat kmaunda isini it snobe, nimitor es aris zalian snobili sami foto jurnalisti. Ert-erti madgani aris Tania Habjuka, romelis aris agretve nuris tsarmomadgeneli da radgan es zalian rogor vtkva Kalema daikavs tavis adgili fotografiashi da jurnalistebma kalemi foto jurnalistebma amitom es kneba mgvali magi da shedgeba 21-shi 7 saatze fabrikashi agretve da visats ainteresebs es tema zalyan davelodebit guram chven aumavolimsis kveqanaze visaobret da zainteresva kidev arabuli dokumenturi fotografiis programaze tvkat amdeni mesi tvkat es eset tsalke arabuls ver gamoqobdi ძალიან საინტერესოა თავისთავად ის რომ აი დრამონდელი ფესტივალის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქციაა რომ ისეთ ფოტოგრაფიას გაჩვენებს ისეთი ქვეყნების ფოტოგრაფიას რომელიც ძალიან ადვილად მიღწევადი. აი მაგალითად მე აი ზუსტად ამიტომ არაბული ძალიან საინტერესოა ხო თქვა თავის ჩაკეტილი თქვა რაღაცა სიტუაციით რაც არის. აი ეს აი მაგიტომ არის ზუსტად ფოტოფესტივალი ხა ესე განსაკუთრებულად მე ვერ გამოყოფ რომ ეს არის განსაკუთრებული ფოტოგრაფია მაგრამ ფაქტია რომ რაც გიორგი მთხრა რომ ადამიანები ამ მოგზაურობენ და ფოტოგრაფიას ეს მისიც აქვს ფუნქცია რომ გაჩვენოს ის რასაც შენ ვერ ნახულობ ვერ ჩადიხარ აი ესეთი ფუნქცია ექნება ალბათ ამ არაბულ ფოტოგრაფიას ის რაღაცნაირად იმეორებს ევროპული ფოტოგრაფიის ტრადიციებს მაგრამ გიჩვენებს არაბულ სამყაროს და ამით ის საინტერესო იქნება ფოტოგრაფიის ღამეში, ფოტოგრაფიის ღამემ შეიძლება მთელი მსოფლიო გაჩვენოს. აი 300 ფოტოგრაფის ფოტოებმა ერთ ღამეში შეიძლება გაჩვენონ მთელი მსოფლიო და ბევრი რადიკალურად განსხვავებული სიტუაციები. აი ამით არის ეს ღამეც განსაკუთრებული გარდა იმისა, რომ გარდა ფოტოგრაფიული ფუნქციის ეს ღამეს აქვს ხოლმე კიდე სხვა მნიშვნელობა, ეს არის დიდი სასერნო ადგილი ხოლმე და ბევრი არა ფოტოგრაფიის მოყვარულიც სიამოვნებით ნახულობს ხედა სიამოვნებით ესწრება ამ ფოტოგრაფიის ღამეს. Და ვისაც განსაკუთრებით აინტერესებს არაბული დოკუმენტური ფოტოგრაფია, მისი ჩვენება იქნება პირველ ეკრანზე აბანო თუბანში. ლეფხახევის დასაწყისში. კი ბატონო, რა შეეხება ქართულ ფოტოგრაფებს? აქ როგორ გვაქვს საქმე და ვთქვათ მიიღებენ მონაწილეობას პოლიტიკა და ვინიქება წარმოდგენილი. Რა თქმა უნდა, სწორედ ფოტოგრაფიის ღამეში ძალიან უხვად არიან წარმოდგენილი ქართველი ფოტოგრაფები. ეს არის სააგენტო ლიბერალი, გალერეა კონტეინერი, სააგენტო კონტაქტი, National Geographic-ი საქართველოს ოფისი. ისე რომ საკმაოდ დიდი პროგრამა არის ქართული. Indigo აგრეთვე ჟურნალი. ჩვენ თქვით რომ მეშვიდე წელია, ხო? მეშვიდე პროგრამაა. წელს რა გასწავლათ ამ შვიდმა წელმა? როგორია, ვთქვათ, მაყურებელი? ალბათ ბუნებრივია საზოგადოებას ვთქვათ გაიზარდა ერთგვარად. ნამდვილად საზოგადოება გაიზარდა და ძალიან საინტერესო იყო ამ საზოგადოებასთან ერთად როგორ ვუყენებდით ჩვენ ყოველ წელს და ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელი ნესტან ნიშარაძე ყოველ წელს როგორ წევდა მაღლა პლანკას რომ კიდევ დიახრო კიდევ უფრო ძლიერი ფესტივალი ყოფილიყო. ფესტივალი არასოდეს არ ჩატარებულა უბრალოდ ფესტივალის გამო. ყოველთვის ეს არის ის პლატფორმა სადაც როგორც პროფესიონალებს და ფოტოგრაფებს შეუძლიათ გაიზარდნენ ყოველთვის ერთი ნაბიჯით მაინც ვასწრებთ აი ქართულ კულტურულ სივრცეს ყოველთვის აი ცოტათი მაინც მაღლავწევთ ბევრი არ ძალიანაც ვერ აუფრინდით მაგრამ ერთი ნაბიჯით ყოველთვის წინ ვართ აი გუშინაც ვამბობდი რომ
ai is fotografe bromle ძალიან ახალგაზრდები იყვნენ თავიდან ai პირველ ფოტო ხამეზე მოვიდნენ და პირველ გამოფენებზე ეხლა უკვე დამოუკიდებელი ფოტოგრაფები არიან აი გიორგი ცამბოს რო ერთ-ერთი მათგანია და ნამდვილად ეხლა სხვადასხვა ქვეყნებში პერსონალური გამოფენები აქვს ძალიან დიდ საერთაშორისო პროექტებში იღებენ მონაწილეობას და ჩვენთვის კიდე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყოველთვის ხაზი გაუსვათ აქცენტი გავაკეთოთ იმ პრობლემებზე, გინდა სოციალურზე, გინდა აი არჩი ომის თემატიკაზე, რაც აზანზარებს მსოფლიოს. ეს არის ჩვენი აი ესეთი მთავარი ისიუ. ყოველთვის ყველა ფესტივალზე ეს იქნება, შესაძლებლობა შეზღუდულ მქონე პირებთან მასტერკლასის ვორკშოპის გაკეთება, ეს იქნება დევნილების თემა, ეს იქნება სმენა დაქვეითებულებთან ერთად მუშაობა. არ ყოფილა არც ერთი ფესტივალი, რომელშიც ჩვენ ამ თემატიკაზე აქცენტი არ გაგვეკეთებინა. თუ შეიძლება გარდა ამისა, ძალიან დიდ მნიშვნელობა აქვს ამ ფესტივალს იმისთვის, რომ ქართული ფოტოგრაფიის სახე ჩამოყალიბდეს. რომ არსებობს რაღაც ქვეყანა, რომელსაც საკუთარი ფოტოგრაფია აქვს. გერმანული ფოტოგრაფია არსებობს, მექსიკური ფოტოგრაფია არსებობს, ქართული ფოტოგრაფია ყალიბდება, რომ მას თავისი სახე ჰქონდეს. ეს ფესტივალი ძალიან დიდ როლს თამაშობს ამაში და ქართული ფოტოგრაფიის გატანაში საზოგადოებრივი. იმიტომ რომ თუ არ მოხდება ინტეგრაცია ამ ფოტოგრაფიისა საერთო ფოტოგრაფიულ იმაში სამყაროში რეალურად არ არსებობს. და აი ამაში დიდი როლს თამაშობს ეს ფესტივალი, იმიტომ რომ ფესტივალი რაღაცნაირად დაკავშირებული არის სხვა ფესტივალებთან და ის ფესტივალები გვემგობრებიან, იმიტომ რომ ამას უკვე ძალიან კარგი სახელი აქვს. აი ეს თურქული ფესტივალი, სტამბულის ფესტივალი ჩამოდის ჩვენთან სტუმრად. მშვენიერი გიორგი, თქვენს კითხავთ, ახალგაზრდა ფოტოგრაფი ხართ და ბუნებრივია თქვათ თქვენი ხედვა გაქვთ რა როლს ასრულებს ზოგადად ფესტივალები ადამიანების ასეთი ტიპის შემოქმედი ადამიანების ცხოვრებაში. Რა თქმა უნდა, ეს არის ესე ვიტყოდი საჩუქარი ყველა ამ ადამიანისთვის, რა თქმა უნდა, უფასოდ, რომ ასეთ ნამუშევრებს ეზიარონ, ასეთ ნამუშევრები ნახონ, ასეთ მასშტაბებში, ასეთ კომფორტულ გარემოში. მეც ძალიან დიდი პატივი მაქვს, რომ აქ ვიღებ მონაწილეობას წელს. მე ცოტის ადამიანი ვიყავი ერთ-ერთი, რომელმაც რამდენიმე წლის წინ ფესტივალს დაესწრო და ძალიან დიდი დაგონება მიიღო. Და თქვენ არის შეხება ქართულ ფოტოგრაფიასაც, ეს მასაც შევეხებოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსოფლიოში გასვლა და ინტეგრაცია. მიხვდით იმას, რომ ინტერნეტი არის და ყველაფერი ძალიან მარტივი არის, არც ისე მარტივად გასაგებია. და ბოლოს, დინა, თქვენ კითხავთ, როდიდან იწყება, როდემდე გრძელდება კონკრეტულად, რომ ვთქვათ. ეს იგი, იხსნება დღეს ფოტოფესტივალი 7 საათზე მომაში რუსთაველის გამზირი 27 ნომერი, ველოდებით ყველას. ეს არის იაპონური ფოტოგრაფების გამოფენა, 11 თანამედროვე ფოტოგრაფის 11 გამოფენა ერთიანდება ამ გახსნის გამოფენაში. გაგრძელდება 22 რიცხვის ჩათვლით. შვენიერი, ეს დღეები ნამდვილად გვაქვს მიზეზი იმისა, რომ ვიაროთ და დავთვალიეროთ და შევაფასოთ რაც ვთავარია და ვიცხოვროთ ისეთი ცხოვრებით, როგორც ვიკენდს, ანუ დასვენების დღეებს ეკუთვნის და ეკატრება. დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ. მე შეგახსენებთ, რომ სწორედ დღეიდან თბილისი ფოტოფესტივალი 2016-ის გახსნის კვირეული იწყება, სადაც 300 მეტი ფოტოგრაფის ნამუშევარი იქნება ჩვენები. სწორედ ამ თემაზე საუბრობთ გადაცემის სტუმრებთან, გურამ წიბახაშვილთან, თინა ლაღიძესთან და გიორგი ნებიერიძესთან. ამით დღევანდელი დილის გაცემა დასრულებულია. მე გისურვებთ მაქსიმალურად გაერთოთ ამ შაბათ კვირას, მათ შორის ასეთი ფესტივალის მონახულებით და დაგიბრუნდებით ორშაბათს დილის 8 საათზე. დიდი მადლობა ნახვამდის. მადლობა მოწვევისათვის. დილის სამინისტრო, რადიო იმედზე.